ის არის ორგანიზებული 18 ორგანიზაციის მიერ და ჩვენ გაერთიანებას დაერქვა ერთად ჩვენ გაერთიანებს ბუნების და ისტორიული ძეგლების დაცვა. ჩვენ კატეგორიულად ვთქვით, რომ ანხელა ინვესტირება ქალაქში ესეთი განხილვის გარეშე არის. ჩვენ შეგვა განცხადება ეკონომიკის სამინისტროს, სადაც მოვითხოვთ დაგვასწრო განხილვას და ჩვენ ლაბირებთ საინფორმაციო ომს, ესე ვთქვათ, რომ მოსახლეობა გავარკვიოთ იმაში, თუ რამდენად ამფუძველი შეიძლება აღმოჩნდეს ეს ყველაფერი ქალაქისთვის ამ სახით. არავინ არ თქვას, რომ ჩვენ ვართ განვითარების წინააღმდეგი, პირიქით, ჩვენ ძალიან გვეხარია ინვესტირება ჩვენ ქალაქში, თუმცა მოვითხოვთ, რომ ეს ინვესტირება მოხდეს გააზრებულად და ისე, რომ არ აღმოს ქალაქს და პირიქით მას კიდევ უფრო ახალი და საინტერესო ადგილები შემოთვის. ჩვენ ვაპროტესტებთ აი ამ კიდევ ერთ ცვლილებას თბილისის ცენტრში, მახინჯ ჩარევას, ჩემი აზრით, პრინციპში სიმბოლურია ისიც, რომ აი ახლა გამახსენდა, რომ 10 წლის წინ ზუსტად ამ მოედანზე ვიდექით მე და ჩემი მეგობრები და ვაპროტესტებდით აი ამ ჭოპს, რომელიც დადგა საბჭოთა ხატვარმა და მაშინდელმა ხელისუფლებამ და მაშინდელი ხელისუფლების წარმომადგენლებსაც ჰქონდათ ეს ვნება, რომ აი ასეთი ტიპის ცვლილებები და კიდევ უფრო უარესი შეეტანათ თბილისის რეალობის შეცვლის კუთხით და დღესაც დღევანდელ ხელისუფლებასაც აქვს ეს ვნება, რომ რაღაცნაირად, ესე ვთქვათ, ძალიან პრობლემატური ცვლილება შეიტანოს. ესეც საპროტესტო აქცია იმ პროექტის წინააღმდეგ, რომელსაც გეგმავს საქართველოს დეფაქტო მმართველი რესპუბლიკის ეს პანორამა თბილის, რომელიც არის მორიგი გამანადგურებელი დათვლა ამ ქალაქისათვის, მისი დამახინჯების ანტისოციალური შინაარსის პროექტი და ჩვენ მინდა დავიცვათ თბილისი. მინდა დავიცვათ ეს ქალაქი, რომელსაც რავიცი უკვე ბოლო წლების განმავლობაში ინტენსიურად ანგრევენ, ამახინჯებენ და ოპატიურებენ სხვადასხვა მმართველები, სხვადასხვა გულიანი ხალხი, გულიანი პობრები და ამ უნდა დამთავრდეს ეს.